ვერაფერი ვერ გავიგე. ჰაი ხალო. ისა სახელმწიფო დაზღვევა, ჯერ ხო ჩვენ სახელმწიფო არა გვაქვს, მაგრამ რაცა გვაქვს იმის დაზღვევა. ამაზე არ მოქმედებს, იმაზე არ მოქმედებს, ამაზე არ მოქმედებს. თურმე მარტო მოქმედებს ჰა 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 და ყველაზე ხო გადაიღო რაღაც 10 აკლდება თუ 11 ლარი არ ვიცი. რაღაცაზე გადაიღო იმაზე მე დიდი მადლობა რა, ძალიან ახარ შეწუხებულები ხალხო. რაც ვერ იჯდება ხო, იმაზე შემიწყე ძმაო ხელი და დამაფინანსე და ორიოდე ლარი დამიკელი თორე ახლა გეხვეწებ ისედაც რომ 14 ლარი ღირს და ერთ ლარს დამიკლებ რომ დედა სახელმწიფო დაზღვევა მაქვს ხო, ძალიან დიდი მადლობა. აღფრთოვანებულები ვართ პირდაპირ, აი ეგრევე გივარდებით ხახაში მადლობის სათქმელად, ხო? ვის რა სიკვდილად უნდა ეგ თქვენი დაკლებული ლარი და 20. ვერ გავიგე. რაღაცა ღირს 800 ლარი და ჰა როგორ კიდე 800 ლარი იმას აქნა, ხო? ან კლდება მეოთხარი რამე გძეტა. არაო. მადლობთ. <laughs> დიდი მადლობა, აი ესე იგი სახელმწიფო დაზღვევა მაქვს, არ იქა გამატარეთ. გამატარეთ. ეს მაქვს სახლში, კიტრი. მაგრამ რაც მინდა, მიშველით კიტრი რამეს. ახლა არ მინდა რომ კალას დაურეკო, ეხლა ცოტა აღრენილი ვარ და მინდა რომ გზეტა დავწყდარი, თუ რომ მაგას დღეს დავაყრი, არ ვიცი რა, არ ვიცი. ეგა ხო იცით ჩემი ვინ არის? აა ვინ არის გოგო? ხო რა არა მიშველმა ახლა ვერ დავიწყებ რა პირადულებზე საუბარს, მაინც ახლობელია და არ მინდა რა ეხლა მაინც ხო ხვდებით რა. არ იქანა ის არის ახლობელია და მაგისა იმას პრესტიჟს ვიყენებ და რაც მინდა ახლა თუ ქალი ხარ.